მოგესალმებო მეგობრებო, ეთერშია სალტე გადაცემით გეოპოლიტიკის საკითხები. დღეს ჩვენი სტუმარი გახლავთ ხალხის ძალის წევრი, ანალიტიკოსი ბატონი დავით ქართველიშვილი. ბატონი დავით, უღრმესი მადლობა მოგზაურობისთვის. ძალიან მიხარია რომ ხართ დღეს სალტეს სტუმარი. ასევე ჩვენს მსმენელს შევახსენებ, რომ გადაცემის ფორმატი არის დიალოგის ფორმატი, ასე რომ თუ სიტყვა გამექცა, ანუ დამძრახავთ. ბატონ დავით, უაღრესად საინტერესო მრავალი გამოწვევით ახსავსე დროში ცხოვრობთ. მეორე მსოფლიო ომის შემდგომი მსოფლიო წესრიგი ჩვენს თვალწინ ირღვევა. ამ პროცესს თან ზდევს საერთაშორისო გლობალური უსაფრთხოების სისტემის და საერთაშორისო სამართლებრივი სისტემის რღვევა, აი ორი სისტემის, გლობალური უსაფრთხოების და სამართლებრივი სისტემის. მთლიანობაში ეს სისტემური კრიზისი თავის მხრივ განაპირობებს იმ მოცემულობას, რომ აი ძველი პარადიგმის შესაბამისი, ანუ ერთპოლარული სისტემის შესაბამისი სტრატეგიები, ძველი სტრატეგიები, ანუ განსაკუთრებით სამხედრო პოლიტიკური სტრატეგიები, მათ შორის პოლიტიკურ-სოციალური, პოლიტიკურ-ეკონომიკური, სხვადასხვა სოციალური და მაინც აქცენტირებულად სამხედრო პოლიტიკური სტადიები, ანუ ძველი პარადიგმის შესაბამისი, ჩვენ ვხედავთ, რომ აღარ მუშაობს. და აქედან გამომდინარე, მსოფლიოს მთავარი წარმართველი ძალები, ძალის ცენტრები, მთავარი გეოპოლიტიკური აქტორები, ჩვენ ვხედავთ და ასევე რეგიონალური მსხვილი მოთამაშეები, ჩვენ ვხედავთ, რომ გადადიან სიტუაციური რეაგირების რეჟიმში. ანუ გამომდინარე იქიდან, რომ დაირღვა ის ძველი წესრიგი თავისი თანმიმდევრული სამართლებრივი სისტემით, აი ესეთი მოიტანა რეალობა, რომ არიან სიტუაციური რეაგირების რეჟიმში. თავის მხრივ ეს შეიცავს დამატებით საფრთხეებს, რადგანაც აი ასეთ ვითარებაში ძალიან იმატებს და ძალიან მაღალია რისკი გაუთვალისწინებელი პოლიტიკური პროცესების განვითარებისა და მსოფლიო ჩვენ ვხედავთ, რომ აი მუდმივ ასეთ ტურბულენტობაშია, ანუ ძველი მსოფლიო წესრიგი დაირღვა, ახალი შექმნის პროცესშია, ამის პარალელურად მრავალპოლარული სამყაროს სტაბილიზაციის ნიშნებიც არ ჩანს და ვხედავთ, რომ არა მარტო რეგიონალურ მოთამაშეებს და მცირე სახელმწიფოებს, დიდი გეოპოლიტიკური სხეულის მქონე ქვეყნებსაც ძალიან უჭირთ. ასეთ ვითარებაში, აი ჩვენაირი ქვეყნებისთვის, ანუ ჩვენი სტატუსის და მდებარეობის მქონე ქვეყნებისთვის მე გულისხმობ გეოპოლიტიკური, ტექტონიკური ფილების გადაკვეთის წერტილში და რღვევის ზოლზე მდებარე ქვეყნებისთვის, ისეთი როგორც სამხრეთ კავკასიის რეგიონი და საქართველო, ესე იგი ეგზისტენციალური საკითხები, ყოფნა არ ყოფნის საკითხი დგას და ასე დროს უაღრესად მნიშვნელოვანია მთლიანობითი სურათის დანახვა. ანუ გლობალური გეოპოლიტიკის არა ფრაგმენტული, არამედ მთლიანობითი სურათის დანახვა და ასევე უაღრესად მნიშვნელოვანია, რაც ასევე დიდი ჯახის აი ამ ლოგიკა მოიტანა, რომ გააზრება პროცესების და დანახვა პროცესების არა მარტო გეოპოლიტიკურ, გეოეკონომიკურ ჭრილში, არამედ ცივილიზაციურ ჭრილშიც, რადგანაც აი მიმდინარე მოვლენების ერთ-ერთი მთავარი პლასტი სწორედ ეს ღირებულებითი ასპექტია და მთავარი ბრძოლა მიდის არა იმდენად, თუმცა ესეც მთავარი საკითხია, თუ რა გეოპოლიტიკურ კონსტრუქციას შეიძენს მომავალი მსოფლიო და როგორი ის დადგება მსოფლიო, არამედ როგორი შინაარსის იქნება ეს მსოფლიო წესრიგი, ანუ ღირებულებითი ასპექტი და ცივილიზაციური მდგენელიც აშკარად წინა პლანზე გამოდის. ასეთ ვითარებაში ჩვენაირი სახელმწიფოებისთვის, რა თქმა უნდა, გაათმაგებულია რისკები და გამოწვევები, მაგრამ საინტერესოა, რომ ამ დროს, ანუ ახალ გეოპოლიტიკურ გადანაწილებას და აი ამ დიდ გეოპოლიტიკურ ჯახს ჩვენთვის მოაქვს შესაძლებლობებიც, ახალი შესაძლებლობებიც და ჩვენ თუ ეს გვექნება ისტორიული დროის შეგრძნება, შეიძლება ჩვენ ასე ვთქვათ ავიმაღლოთ სუვერენიტეტი და გეოპოლიტიკური სტატუსის ამაღლებაზეც კი ვიფიქროთ, რასაც ჩვენ ვხედავთ ამას. რადგანაც აი ქართული ოცნების და საქართველოს მთავრობის აი ეს ფეხდაბეხა აყოლა და გათვალისწინება გეოპოლიტიკური რეალიების ეს სახეზია და ეს მართლაც რომ რაღაც მომენტებში ჩვენ ვხედავთ რომ ავანგარდშიც კი არიან პოლიტიკური პროცესების და ამის არ დანახვა შეუძლებელია.
აი ამ ვითარების გათვალისწინებით ბატონო დავით მე მაინტერესებს შემდეგი რამ არსებული ახალი გეოპოლიტიკური რეალობიდან გამომდინარე რაც დადგა აი ამ დიდი ჯახის დაფიქსირების შემდგომ ანუ 2022 წლის თებერვლის შემდგომ თქვენი აზრით რა არის დღეს ქართული სახელმწიფოს მთავარი გეოპოლიტიკური აქტივი ჩვენ ვიცით რომ რეალური პოლიტიკური ბერკეტის გარეშე პოლიტიკის წარმოება შეუძლებელია და აქამდე გამომდინარე ქართული სახელმწიფოსთვის დღეს რა არის რეალური გეოპოლიტიკური აქტივი და რა არის ის პოლიტიკური ბერკეტები რომელიც ჩვენ ახლა ხელდღვიპყრია ჩვენი გეოსტრატეგიული მდებარეობიდან და სხვადასხვა დგენელებიდან გამომდინარე იმისათვის რომ ჩვენ გავიდეთ სამშვიდობოს და უფრო მაღალი მიზნებით დავისახოთ, რაც არის ჩვენი სუვერენიტეტის კიდევ უფრო ამაღლება, გეოპოლიტიკური სტატუსის ამაღლება და რა თქმა უნდა საკრალური მიზანი არის საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა, რაზეც არაერთხელ არის უკვე ღიად საუბარი. აი მოკლედ აი ასე რომ დავსახოთ, რა არის ჩვენი მთავარი გეოპოლიტიკური აქტივი, ესოდენ უაღრესად საშიში დროს, რომელშიც ჩვენ ვიმყოფებით და რა არის ჩვენი მთავარი, ასე ვთქვათ, პოლიტიკური ბერკეტები, პოლიტიკური ინსტრუმენტები, რომელიც საშუალებას მოგცემს ჩვენთვის სასურველი პოლიტიკის წარმოებას. საღამო მშვიდობისა, მოგესალმებით სოფიკო, მივესალმებით ჩვენს ძალიან ჭკვიან და ინტელექტუალ მაყურებელს და გავაგრძელოთ ეს თემა, რომელიც ალბათ ყველაზე აქტუალურია დღეს მთელ მსოფლიოში და მათ შორის საქართველოში. მე მინდა ეს თემა დავიწყო 2016 წლიდან. ამერიკის შეერთებული შტატების 55 პრეზიდენტი გახდა დონალდ ტრამპი. 2017 წელს რესპუბლიკელთა ბანაკში ტრამპის ადმინისტრაციის წიაღში პირველად ხმამაღლა გაჟღერდა ის deep state-ი, რომლის არსებობის შესახებ დღესაც ოპოზიციური მედია დაარბის ბაზრობებზე და ეკითხება მოქალაქეებს არსებობს თუ არ არსებობს, გინახიათ თუ არ გინახიათ, უნახიათ 2017 წლიდან რესპუბლიკელებს. შეუძლიათ დაგუგლონ, შეუძლიათ დაინტერესდნენ, შეუძლიათ კითხონ ამერიკის შეერთებული შტატების ელჩს მათ შორის, რას ნიშნავს, სად არის და როგორ არის და სად მალავენ ამ deep state-ს თვითონ ამერიკელები. 2017 წლიდან 2018 წელს მოხდა ძალიან მნიშვნელოვანი მოვლენა, რომელსაც მაშინვე იმთავითვე შეარქვეს იალტა 2. აი დღეს რომ მიდის ხშირად საუბარი საექსპერტო წრეებში, რომ აი გარდაუვალია იალტა 2, აუცილებლად მოხდება მრავალპოლუსიანი სამყაროს ახალი შექმნა, ამ სოფლიო რუქის გადანაწილება, ზეგავლენების გადანაწილება, ასე შემდეგ, ასე შემდეგ. აი 2018 წელს 16 ივლისს ჰელსინკში შედგა ისტორიული შეხვედრა დონალდ ტრამპსა და ვლადიმერ პუტინს შორის. ამ შეხვედრას ჰქონდა ორი მხარე, ერთი ღია მხარე და მეორე დახურული ფორმატი. ღია მხარე, რაც დაგვირგვინდა კონფერენციით, შეხვედრის შემდგომი ბრიფინგით, გვაუწყებდა იმის შესახებ, რომ მხარეებმა მიაღწიეს დიდ პროგრესს სირიის გარშემო საკითხებში, უკრაინის გარშემო საკითხებში, ისაუბრეს კიბერშეტევების წინააღმდეგ რაღაც ერთობლივი ღონისძიებების ჩატარებაზე და ასე შემდეგ. რითი იყო საინტერესო უკრაინის საკითხი. ამ შეხვედრაზე ორმა მხარემ, პუტინმა და დონალდ ტრამპმა, ფაქტიურად მიაღწიეს შეთანხმებას იმას, რომ მინსკი 1, მინსკი 2-ის ასე ვთქვათ მოლაპარაკებები უნდა გაგრძელდეს, რომ ომი არავითარ შემთხვევაში არ უნდა მოხდეს, რომ უკრაინა არავითარ შემთხვევაში არ უნდა გახდეს ტრიგერი პროვოკაციისა ჩრდილოატლანტიკურ ალიანსში თავისი გაწევრიანების კუთხით, რაც მიუღებელია რუსეთისთვის და თუ ეს ყველაფერი მხარეების მიერ იქნება ასე ვთქვათ შენარჩუნებული, მშვიდობის პროცესი აუცილებლად გაგრძელდება უკრაინაში მოლაპარაკებების მაგიდასთან და არა ვთქვათ საბრძოლო მდგომარეობაში. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ძალიან მნიშვნელოვანია ის დახურული ფორმატი, რომლის შესახებ ღია წყაროებში ინფორმაცია მწირია, მაგრამ იმთავითვე ამერიკელმა და რუსმა პოლიტოლოგებმა
რომელმაც მიიღეს რაღაცა თავისი არხებით ინფორმაციის გარკვეული ნაწილი, ძალიან საინტერესოდ ისაუბრეს, რომ საუბარი ეხებოდა პოსტსაბჭოურ სივრცეში, რაც ყველაზე მაგრად გვაინტერესებს. ჩვენ ნაკლებად გვაინტერესებს ბრაზილიას, ახალ ზელანდიას რამდენად შეეხება დღევანდელი ვთქვათ ტექტონური ძვრები, მაგრამ 2018 წელს მკაფიოდ იქნა განხილული პოსტსაბჭოური სივრცე და ამ სივრცეში დათმობა ზეგავლენების არამედ დელეგირება ამა თუ იმ ზეგავლენის ზონაში ამ ახალი მოთამაშისა. ამერიკის შეერთებულმა შტატებმა მოითხოვეს ცენტრალურ აზიაში აი ამ ზეგავლენის დელეგირება იმ რეგიონში, რომელიც ტრადიციულად რუსეთის, ასე ვთქვათ, ზეგავლენის ქვეშ იმყოფებოდა და იმართებოდა წლების განმავლობაში. ეს გასაგები იყო მაშინაც და დღესაც ტრამპი არ მალავდა და არ მალავს, რომ ჩინეთია მისი ყველაზე დიდი კონკურენტი მსოფლიო გლობალურ, ასე ვთქვათ, სისტემაში და რა თქმა უნდა, მისი სამეზობლო, უშუალო სამეზობლო ცენტრალური აზიის ქვეყნების სახით, მას სურს, რომ იქ უფრო მეტი მონაწილეობა მიიღოს თავისი, ვთქვათ, პროამერიკული რაღაც კომპონენტების გავრცელებით. იგივე დათმობაზე წავიდა დონალდ ტრამპი სამხრეთ კავკასიასთან მიმართებით. ასევე ხაზს უსვამ, საუბარი არ იყო აი ესეთ ბანალურ რაღაცა დონეზე, პრიმიტიულ დონეზე, რომ მე იმას ავიღებ და შენ ეს დაითრიე, ესე არ იყო, მაგრამ დელეგირება აი ამ ინტერესების, ხომ? ურთიერთ, ასე ვთქვათ, ზეგავლენის ქვეშ მყოფ ზონებში, ეს ყველაფერი მოხდა. ჯერ კიდევ 7 წლის წინ. ამიტომ დაახლოებით ამ შეხვედრიდან პირველივე თვეებში საქართველოს დაინახა, რომ რაღაცა წნეხი, აი რაღაცა ცუდი გაგებით, რაღაც იდეოლოგიური წნეხი საქართველოზე ან ამერიკიდან ხომ იკლო აი ამ წნეხმა. ეს ყველაფერი დაგვირგვინდა შემდგომ 2020 წელს მაიკ პომპეოს ვიზიტით, რომელმაც დაადასტურა, რომ ის ყველაფერი რაზეც ჩვენ შევთანხმდით, რაზეც შეთანხმდნენ ორი ქვეყნის პრეზიდენტი საქართველოსთან მიმართებით გაგრძელდება, ამერიკა აქედან არსად არ მიდის, მაგრამ არც რუსეთი შემოდის იმ დოზით, რომელიც ჩვენი დამოუკიდებლობისთვის და სუვერენიტეტისთვის საფრთხის შემცვლელი იქნება. და მიდიოდა საუბარი ძალიან ნორმალურ, სტაბილურ, არაპროვოცირებად მდგომარეობაში ჩვენი, ასე ვთქვათ, ურთიერთობის, მათ შორის რუსეთთან დალაგების კუთხით, ხო? ეს ყველაფერი იმ deep state-ის ინტერესებში, რომელიც კიდევ ერთხელ ვამბობ 2017 წლიდან რესპუბლიკელებმა გადმოიღეს, ასე ვთქვათ, კულუარებიდან და საჯაროდ გახადეს ეს მცნება, რა თქმა უნდა არ შედიოდა. იმიტომ რომ ამ სიტუაციაში უკრაინას კარგავდნენ როგორც მომავალი გარდაუვალი ომის ერთ პლაცდარმს და საქართველოს კარგავდნენ როგორც ამ პლაცდარმის რაღაცა სათადარიგო მხარეს, რომელსაც მეორე ფრონტი თუ მესამე ფრონტი, მაგრამ აუცილებლად უნდა გაეხსნა. ამიტომ 2020 წელს ყველაფერი გააკეთა deep state-მა იმისთვის, რომ დონალდ ტრამპისთვის, ასე ვთქვათ, გამარჯვება ფაქტიურად მოპარეს საპრეზიდენტო არჩევნებში და გაგრძელება აი ამ ყველაფერს არ მოყვა. ერთადერთი რაც მოასწრო დონალდ ტრამპმა 2018-19 წლებში ეს იყო აი იმ დელეგირების ფარგლებში ცენტრალურ აზიაში ორი ქვეყნის პრეზიდენტთან შედგა ოფიციალური შეხვედრა. ეს იყო უზბეკეთი, ეს იყო ყაზახეთის პრეზიდენტები, ხო? და დღესაც ჩვენ ვხედავთ გაგრძელებას, აი შეწყდა გაწყვით ეს უფრო სწორედ deep state-მა გაუწყვიტა ტრამპს, აი ეს წინსვლა 4 წლით, მაგრამ რას აკეთებს პირველივე თვიდან, ხო, პრეზიდენტების, უკვე 57 პრეზიდენტი დონალდ ტრამპი. ის უბრუნდება თავის საყვარელ თემას პოსტსაბჭოურ სივრცეში, ცენტრალურ აზიას და ყირგიზეთს უქმებს სავიზო რეჟიმს, ხო, რომელიც შევა ძალაში ახლა ეს ვიზა ლიბერალიზაცია 1 ივნისიდან, ხო? ამითაც მან კიდევ ერთხელ დაადასტურა და სიგნალი გაუშვა მოსკოვისკენ, რომ ის ჰელსინკის ხელშეკრულებები, რომელიც შეგვიწყვიტა deep state-მა 4 წლის განმავლობაში, მე ვაგრძელებ ამას და არანაირი პრობლემა მოსკოვიდან, არანაირი რაღაცა განცხადება იმის შესახებ, რომ ვიღაცის ეპარქიაში შეიპარა, ამის შესახებ ჩვენ არ გვსმენია. ეს გვაძლევს ჩვენ ირიბად გვაძლევს, ასე ვთქვათ, იმის საშუალებას ვივარაუდოთ, რომ სამხრეთ კავკასიასთან შეთანხმებები, მათ შორის საქართველოსთან შეთანხმებები ასევე ძალაში შევა, ნელ-ნელა შევა ძალაში. ოღონდ
ამ 4 წლის განმავლობაში საქართველოს ხელისუფლებამ ძალიან საინტერესო და ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯი გადადგა. ის აღარ ენდობა არც ერთ, არც მეორე მოთამაშეს საკუთარ თავთან მიმართებით და მან ჩვენს პოლიტიკურ შიდა არენაზე შემოიყვანა ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი და მზარდი სახელმწიფო და მოთამაშე ჩინეთი. რომლის ელჩი ძალიან საინტერესო ადამიანი, ჭოუ ციენი, შესაძლოა ისე ხშირად არ ჩნდება ტელეეკრანებზე, მაგრამ ყოველთვის ჩნდება მაშინ, როდესაც აი რაღაცა კრიზისული მდგომარეობა ითხოვს იმის გარკვევას და გაგებას, ჩვენი ახალი სტრატეგიული პარტნიორი ჩინეთი რას ფიქრობს ჩვენზე, რას გვთავაზობს და გქონდეს თუ არა გაჭირვების ჟამს რაღაცა პოლიტიკური და ეკონომიკური იმედი ამ ძალიან ძლიერი მსოფლიო დონეზე ძლიერი მოთამაშისა. ჩვენ გვახსოვთ 2 წლის წინ მარტში, როდესაც ჭოუ ციენმა მას შემდეგ, რაც სამდღიანი ნაყოფიერი ვიზიტი ჰქონდა სი ძინპინს მოსკოვში, ამის შემდეგ 2 თუ 3 კვირაში მან პირველად გააჟღერა ის, რაც ჩვენთვის თითქმის მივიწყებული თემა იყო, რომ ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა საქართველოს ჩინეთის ასე ვთქვათ ინტერესებში შედის და მას შეუძლია რუსეთთან სერიოზული შუამავლის როლი ითამაშოს ჩვენსა და რუსეთს შორის, მაშინ, როდესაც დადგება საჭიროება და დადგება ხელსაყრელი დრო ამ მოლაპარაკებებისა. ერთი კვირის წინ, 5 დღის წინ თუ არ ვცდები, ჩვენ მოვისმინეთ კიდევ ერთი გამოსვლა ძალიან საინტერესო ამ ჭოუ ციენის, რომელმაც ჩამოთვალა მთელი ის მიღწევები ეკონომიკურ ურთიერთობებში, მან დაასახელა კონკრეტული თანხები ჩვენი საქონელბრუნვის, დაასახელა კონკრეტული საინვესტიციო ინფრასტრუქტურული პროექტები, რომელიც ჩინეთიდან ასე ვთქვათ ფინანსდება. ხაზი გაუსვა იმ პრიორიტეტულ მიმართულებებს, რომლის ინვესტირება გაგრძელდება ჩინეთის მხრიდან და კიდევ ერთხელ ხაზი გაუსვა იმას, რომ ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა და ამის პატივისცემა ჩვენ არ დაგვიწყებია, ეს ყველაფერი ძალაშია. ეს ყველაფერი ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ყველაფერი ხდება. ჩვენ დავინახეთ, შედგა რაღაცა მოლაპარაკება უკრაინის შესახებ, თითქოს რაღაცა შველის რაღაცა ელემენტი უნდა მოიტანა უკრაინელი ხალხისთვის, მაგრამ შემოვიდა 4 წლით deep state-ი, ფაქტობრივად deep state-ი მართავდა არა მხოლოდ ამერიკის შეერთებულ შტატებს, არამედ რა ვიცი, ევროკავშირს დღემდე მართავს და ჩვენთან ხო აი ამ ხელისუფლების შეცვლის მერამდენე წარუმატებელი მცდელობა ვიხილეთ, ხო? ანუ აი ამ სიტუაციამ, ამ 4 წლიანმა კრიზისმა, ხომ, მიიყვანა უკრაინა სადამდეც მიიყვანა და ჩვენმა ხელისუფლებამ, ნუ არ ვიცი, კიდევ ერთხელ მიწევს ამის ხაზგასმა, უბრალოდ წარმოუდგენელი წინააღმდეგობა გაუწია. აი თქვენ წარმოიდგინეთ 3.700.000 მოსახლეობის მქონე პატარა ქვეყანამ, ხომ, deep state-ის, არ ვიცი, მსოფლიო კულუარული ბატონობის აი ამ მონსტრს გაუწია არნახული გაუგებარი, მათთვის გაუგებარი წინააღმდეგობა, ხო? კი, იმიტომ რომ მე მგონი ყოფილ სპიკერს სახელმწიფო მდივნის მეთიუ მილერს, ხო? 4-5 წლის წინ უფრო დამშვიდებული სახე ექნებოდა პიროვნულად, მაგრამ როგორც კი ის მიხვდა, რომ აი ამ პატარა საქართველოს ვერ უგებენ, ვერაფერს ვერ უშვებიან, ხო, მისი აღშფოთებული და მისი შეშფოთებული სახე გახდა რაღაცა, რა ვიცი, კარიკატურული უკვე ჩვენთვის და ჩვენ უბრალოდ გვეცოდებოდა კიდეს თითოეულ ბრიფინგზე, რომ რამე არ მოსულოდა, ხო, იქვე პირდაპირ ეთერში ან ინსულტი, ან ინფარქტი, იმიტომ რომ ის გაგიჟებული იყო. და პირველი რაც მე ვთქვი და ეხლაც ვიძახი, ხო, პირველი როდესაც ტრამპის ინაუგურაცია მოხდა 20 იანვარს, ნეტავ დაგვიდგესმეთ კი რაღაცა ხანგრძლივი პერიოდი, როდესაც ჩვენთან დაკავშირებით ეს ყოველდღიური ბრიფინგები უბრალოდ დავივიწყოთ. მოგვეცეს შესაძლებლობა, საშუალება, ხომ, უბრალოდ გონს მოვიდეთ, იმიტომ რომ ჩვენ სერიოზული მრავალრაუნდიანი, აი მოკრივეებს რო აქვთ, 20 რაუნდიანი რაღაცა ბრძოლა გადავიტანეთ რა, დაწყებული 2020 წლიდან, ანუ იმ პერიოდიდან დაწყებული, როდესაც deep state-ი მოვიდა თეთრ სახში, ხომ? ეს რომ ჩამოვთვალო, ეხლა თვეების განმავლობაში შემიძლია ჩამოვთვალო, რეები გადავიტანეთ. ეს მედიაცია, ფასილიტაცია,
ეს ანტიკონსტიტუციური დათქმები, ეს აბსოლუტურად უკანონო რაღაცა შეთანხმებებზე ხელმოწერების რაღაცა დაძალება, შემდგომ NGO-ს პირდაპირ ჩართვა ჩვენს პოლიტიკურ, ასე ვთქვათ, არეულობაში, სახელმწიფო გადატრიალებაში, იქ ერთი არჩევნების, ასე ვთქვათ, არალეგიტიმურად გამოცხადება, მეორესი, მესამესი, ეს იყო რაღაც კოშმარი იყო, რომელსაც ჩვენ წინააღმდეგობა გაუწიეთ, უბრალოდ დღეს ჩვენ არ ვართ ერთი ერთზე ამ პრობლემების წინაშე. რა გადაწყვეტილებაც არ უნდა მიიღონ დღეს სამხრეთ კავკასიასთან მიმართებით. ან რუსეთის პრეზიდენტმა, ან ამერიკის პრეზიდენტმა, ხომ? მე მაქვს დიდი იმედი, გამყარებული ოფიციალური განცხადებებით ჩინეთიდან, რომ ეს მართლა იქნება ის შუამავალი, მართლა იქნება ის დამოუკიდებელი არბიტრი, რომელიც არ მისცემს საშუალებას ვიღაცის იმპერიალისტურ თუ ნეოიმპერიალისტურ რაღაც ახირებებს ჩაუშალოს საქართველოზე გამავალი, არა მხოლოდ ერთი სარტყელი, ერთი გზის პროექტი. არამედ გზაჯვარედინი ჩაკეტოს, რომელიც მუმბაიდან არხანგელსკამდე აუცილებლად გაიჭიმება და რომელიც გაიჭიმება ტოკიოდან ლისაბონამდე, ხომ? ამ ყველაფერში ჩინეთი ყველაზე დაინტერესებული მხარეა. მისი საქონელ ბრუნვა მხოლოდ ევროკავშირთან, ხომ? შეიძლება წლიურ 1 ტრილიონ ევროს მიაღწიოს და ეხლა დღეს ეს ყველაფერი დააყენოს კითხვის ქვეშ, დააყენოს რისკის ქვეშ, მხოლოდ იმიტომ, რომ ვიღაცას ან დერჟავნიკული იმპერიალისტული ზრახვები აქვს ჩვენთან მიმართებით, ან ვიღაცას რაღაცა გაუკუღმათებული იდეოლოგიური ინტერესი, ხო, ლიბერალურ ფაშიზმზე აგებული. ესე არ იქნება, ეუბნება ყველას ჩინეთი, რომელიც მარტო ჩვენი, ასე ვთქვათ, ლობისტი ამ საკუთარი პროექტის ხორცშესხმაში არ არის. ის ასევე ცენტრალური აზიის მიმართ არის დაინტერესებული და ზოგადად სამხრეთ კავკასიის შეასებული სტაბილურობით არის დაინტერესებული. მე ძალიან მიხარია, რომ ძალიან ბევრი elოდა, რომ აი ამერიკის შეერთებული შტატები თუ ისრაელი და ირანი ერთმანეთს დასწრებენ ისე, რომ ის ხანძარი გაჩნდება, რომელიც ჩაითრევს მათ შორის სამხრეთ კავკასიასაც ჩაითრევს ამ ხანძარში, ხო? მაგრამ ჯერჯერობით პრაგმატიული ასე ვთქვათ, მიდგომები ამერიკიდან, ახალი ადმინისტრაციიდან ირანთან ძალიან მახარებს. იმიტომ რომ deep state-ი აქაც აგებს. აქაც არ მოხდება დიდი ალბათობით ის ხანძარი არ იქნება, რის მოლოდინშიც იყვნენ თავისი მმართველობის 4 წლის განმავლობაში, ხო? ამიტომ სამხრეთ კავკასიას აქვს დღეს უნიკალური შესაძლებლობა იყოს წყნარად დაამყაროს თავის რეგიონალური მასშტაბით ამ სამ რესპუბლიკას შორის უფრო მაგარი და მჭიდრო ურთიერთობები, არ კონდეს ადგილი მათ შორის სომხეთისა და აზერბაიჯანის შორის რაღაცა პროვოკაციებს, რომელსაც ისევ და ისევ ხან საფრანგეთი ჩაუდგებოდა სათავეში, ხან deep state-ის რომელიღაცა სხვა, ასე ვთქვათ, დანაყოფი, ხომ? დღეს ამის დრო ნამდვილად არ არის, მე იმედი მაქვს, რომ ერევანშიც ესმის ამისი და დიდი იმედი მაქვს, მით უმეტეს, რომ ბაქოში ძალიან კარგად ათვიცნობიერებენ, რა გვაქვს ერთობლივად შესანარჩუნებელი. ჩვენ უნდა დაველოდოთ რას? ჩვენ უნდა დაველოდოთ გვინდა ეს, არ გვინდა, უნდა ვიღაცას თუ არ უნდა უკრაინაში აქტიური საომარი მოქმედებების როგორც მინიმუმ დასრულებას და ამ დასრულებაზე აგებულ რაღაც სამშვიდობო ზავის ხელმოწერას. რომელსაც ელოდება ძალიან ბევრი, ელოდება მთელი მსოფლიო. იმიტომ რომ ის 2018 წლის შეხვედრა თუ შეიძლება ვთქვათ იალტა 2-ად შევაცხოთ, ხომ? შედგეს იალტა 3 უფრო ფართო წარმომადგენლობით, ხომ? აუცილებლად უნდა იყოს იქ სი ძინპინის წარმომადგენლობა, ჩინეთის და რა თქმა უნდა კრემლის და რა თქმა უნდა ვაშინგტონის თეთრი სახლის, რომლებმაც მშვიდობაზე დამყარებით უნდა გაითვალისწინონ ჩვენი მათ შორის პატარა ერების, პატარა ხალხების, პატარა სახელმწიფოების სასიცოცხლო ინტერესები. თუ დაუჯერებთ დეკლარაციებს, ხომ, არ ვიცი, ვიზიტი არ არის, სადაც ამაზე არ ამახვილებდეს თავის ყურადღებას. აგერ ერვიატში ქონდა ძალიან ნაყოფიერი შეხვედრა დონალდ ტრამპს და ის აზიის ქვეყნებს მიმართავს ზუსტად იმ სიტყვებით, რომელიც ჩვენ გვინდა, რომ ჩვენს მიმართაც გაჟღერდეს, ხომ? რომ აუცილებელია ამა თუ იმ ქვეყნის ეროვნული ნაციონალური ინტერესების გათვალისწინება, ქვეყნების სუვერენიტეტი უნდა გაძლიერდეს,
არავითარი სამხედრო დაპირისპირება და რაკეტები კი არ გავყიდოთ ჩვენ ერთმანეთში. ხოლმე ჩვენ უნდა გავყიდოთ რაღაცა საქონელი, სამშვიდობო საქონელ ბრუნვა უნდა გავზარდოთ და ასე შემდეგ. ეხლა არა მგონია ჩვენ შეიძლება ეს სკეპტიციზმი, ხო, დაგვიგროვდა და ჩვენი ბრალი ამაში არ არის. ჩვენ 4 წლის განმავლობაში ხას უსვავ. დღეში 2-3 ბრიფინგს გვიძღვიდნენ საქართველოს აგებულს აბსოლუტურ სიცრუეზე, აბსოლუტურ უსამართლობაზე. და ჩვენ გადავიღალეთ ამით და ჩვენ ცოტა არ იყოს ეჭვის თვალით ვუყურებთ ჯერჯერობით, მათ შორის ვაშინგტონის ახალ ადმინისტრაციასაც. თუმცა ყოველ ჩვენს ოფიციალურ განცხადებაში მთავრობის სახელით ჩვენ მაინც ვუსურვებთ მათ, რომ ის წინასაარჩევნო დაპირებები deep state-ის კაი დამარცხებას თავი დავანებოთ შესუსტების კუთხით, ღმერთმა ხელი მოუმართოს და საქართველოს მხრიდან ხო მათ მხოლოდ და მხოლოდ მოკავშირე და თანამოაზრე ეყოლება აი ამ უწონასწორო ბრძოლაში. ჩვენ ძალიან კარგად ვიცით თვითონ ამერიკის შეერთებული შტატების ახალ ადმინისტრაციას როგორ უჭირს აი ამ მონსტრთან გამკლავება, ხო, ძალიან უჭირს. მით უმეტეს გაითვალისწინოს ამერიკამ, რომ ზუსტად ამ საერთო მოწინააღმდეგესთან ჩვენც დავიღალეთ დავსუსტით და ჭირდება რაღაცა გვერდში დგომა და არა მინიშნებებით თუ არა ნახევარ მუქარებით საუბარი, ხო? მე აქედან გამომდინარე შეიძლება უფრო დაიმედებული ვიყო იმ თვალსაზრისით, ხომ, რომ ჩვენი პრემიერ-მინისტრის ღია წერილის შემდეგ, რომელიც გაჟღერდა მათ შორის ჩინეთის ელჩის ძალიან მნიშვნელოვანი განცხადების შემდეგ, ხომ? და მით უმეტეს 17 მაისს დაგეგმილი ჩვენი საყოველთაო იმედია გრანდიოზული და მასშტაბური აქციის წინ იმ აქციის, რომლის ეგრეთ წოდებული შიგთავსი და ნარატივი ეფუძნება ზუსტად იგივე ფასეულობებს, რა ფასეულობებზეც ხო დონალდ ტრამპმა არჩევნები მოიგო. ეს არის ღმერთი, ეს არის ოჯახი, ეს არის სამშობლო და ამის არ დანახვა დედსახში არ გამოუვათ. ამიტომ აი ეს სამი კომპონენტი იმედს მაძლევს იმისა, რომ ყოველ შემთხვევაში მცდელობა deep state-ის ხომ უხერხულ მდგომარეობაში ჩააყენოს ტრამპის ადმინისტრაცია და პირადად პრეზიდენტი ტრამპი საქართველოსთან მიმართებით ასევე წარუმატებელი იქნება და ის ყოველ შემთხვევაში აი ამ აშკარა უსამართლობას ხელს არ მოაწეს. აქედან გამომდინარე, არ ვიჩქაროთ ტრადიციული ქართული სულსწრაფობა გადავდოთ ამ ჯერზე მაინც, დაველოდოთ იმას, რასაც მთელი მსოფლიო ველოდება, დასრულდება ომი, განაწილდება მშვიდობიანი სამყაროს ახალი რაღაც კონტურები, ამ კონტურებში საქართველოს ვერავინ ვერ ამოაგდებს, აბსოლუტურად ჩვენ არსად არ გავქრებით ეს ერთი. მოსახლეობის ის უმრავლესობა, რომელიც კიდევ 10 ზედიზეთ არჩევნები რომ ჩაგვატარებინონ, ხო, თავის აზრს არ შეიცვლის და მაინც გაიმარჯვებენ ის ძალები, რომლებიც არ დაუშვებენ საქართველოს კვლავ რაღაცა ერთ საკონცენტრაციო ბანაკად გადაქცევას, ხო, რომლებიც არ დაუშვებენ საქართველოში ლიბერალური ფაშიზმის კვლავ სახელისუფლებაში მოსვლას. ამიტომ ეს არის მოცემულობა. ამ მოცემულობასთან შეგუება მოუწევს აბსოლუტურად ყველას. ეს არის ჩვენი კოზირი, რომ ჩვენ მოსახლეობის უმრავლესობა ჯერჯერობით ამ ხელისუფლების, ხომ, ამომრჩეველი, აქტიური ამომრჩეველი, ჩვენ ვერსად ვერ წავალთ ამ ქვეყნიდან. ჩვენი არჩევანი კიდევ ერთხელ ვამბობ, იქნება ის, რაც უნდა იყოს და საქართველოს სამხრეთ კავკასიიდან ვერსად ვერ გაქრება. ამას უნდა შეეგუოს ყველას, ამან უნდა შეარბილოს აგრესიული ტონი და ის ძალა, რომელიც მართლაც გვარწმუნებს ჩვენ, რომ deep state-ის დასუსტება მის სასიცოცხლო ინტერესებში შედის, ხომ? მე ახლა ვერ წარმომიდგენია, რომ ყველგან შედის საქართველოს გარდა, ეს არის აბსოლუტურად ალოგიკური სიგიჟე. და მე არ მგონია ყოველ შემთხვევაში შეიძლება ექსტრავაგანტურია დონალდ ტრამპი და მისი ადმინისტრაცია, მაგრამ გიჟებს მე მათ ნამდვილად ვერ უწოდებ. დიახ. ბატონ დავით, თქვენი საუბრიდან მსჯელობიდან გამომდინარე და ეს ასეც მართლა ესეა, ესე იგი აღმოჩნდა, რომ ჩინეთის შემოსვლა სტრატეგიული პარტნიორობის სახით ეს რეალურად იყო მსოფლიოს ძალის ერთ-ერთი ცენტრის შემოსვლა კავკასიაში
და მან როგორც გამაწონასწორებელი და შემაკევებელი პოლიტიკური ბერკეტის ფუნქცია შეასრულა. ფაქტურად ეს იყო ძალიან სერიოზული პოლიტიკური სურა ქართული ხელისუფლების მხრიდან და აი ამ სულის შესაძლებლობაც გააჩინა აი ამ ახალმა გეოპოლიტიკურმა გადანაწილებამ და დღეს ჩინეთი ჩვენ ხედავთ, რომ ფაქტიურად არის აი ავანგარდში მრავალი პროცესის, მათ შორის აი ტექნოლოგიური განვითარების კუთხით, ეკონომიკაზე უკვე აღარ საუბრობ და ამ მხრივ ძალიან საინტერესოა ის, რომ თვითონ ჩინეთის და ამერიკის შეერთებული შტატების ურთიერთობა როგორ წარიმართება აი ინდო-წყნარი ოკეანის აუზში, ამის შესახებ 2023 წლის 13 ოქტომბერს გამოქვეყნდა დასკვნა 155 გვერდიანი ორპარტიული სადაც იყო გამოწვევები და საფრთხეები, ასე ვთქვათ, გაანალიზებული და ჩვენ ვკითხულობთ, რომ ესე იგი გამწვავდება ამერიკის შეერთებულ შტატებსა და ჩინეთს შორის ურთიერთობა, საკმაოდ ისეთი მძიმე დასკვნა და რომ ამერიკა უნდა მოემზადოს რუსეთთან და ჩინეთთან ერთობლივი დაპირისპირებისთვის, ბირთვული ასე ვთქვათ, პროგრამების გაძლიერებით და რომ ესე იგი, ანუ ესკალაციის მოლოდინი, ასე ვთქვათ. ნუ მართალია ეს წინა ადმინისტრაციის დროს იყო ეს დასკვნა, ეს მნიშვნელოვანია, მაგრამ ჩვენ ასევე უნდა გავითვალისწინოთ, რომ ზოგადად აი ეს დიდი სტრატეგიები დაახლოებით 15-30 წელზე არის გათვლილი და ასევე არსებობს ესეთი მოსაზრებაც, რომ აი სტრატეგიული მიმართულებები, აი დიდი ძალის ცენტრების სტრატეგიული მიმართულებები, რაც აი გეოპოლიტიკის და მათი ზოგადი სტრატეგიების და მათი მსოფლხედვის განუყოფელი ნაწილია და იქიდან ამოდის, რომ ესენი ნაკლებად ექვემდებარება გადახედვას. მე საითკენ მიმყავს საუბარი, რომ ჩვენ ვხედავთ აი ესეთ ისტორიულ ტენდენციას და პროცესს და ამაზე უკვე ღიად არის საუბარი, რომ ჩინეთს აი ეს ტრასები, საოკეანო ტრასები, მას გადმოაქვს ხმელეთზე ეს დიდი პროექტი, გლობალური პროექტი, ერთი გზა, ერთი სარტყელი, ეს არის სხვა არაფერი, ხო? და ფაქტურად ეს 500 წლიანი ციკლი ანგლოსაქსონური სამყაროს, დასავლური სამყაროს ბატონობის შესუსტების განაპირობებელი ეს ძალიან სერიოზული ძლავრი ფაქტორია. ანუ კონტინენტური ტრასები და ლოჯისტიკური ხაზები ხდება ისევ აქტუალური. არსებულმა ვითარებამ მოიტანა, რომ ესე იგი რუსეთს ჩაკეტილია გზა, რუსეთი ირანის სანქციების ქვეშ და ბუნებრივად აღმოჩნდა ისე, რომ აი საქართველო არის აი ფაქტიურად ძალიან მაღალი ინტერესის საგანი, სწორედ იმის გამო, რომ მთლიანად ხდება გადაწყობა აი ამ ლოჯისტიკური ხაზების და მთავარი აი ამ ეკონომიკური მაგისტრალების. მე იმის თქმა მინდა და იმის აქცენტირება, რომ დღეს დიდი მეგა ტრანსკონტინენტური ეკონომიკური პროექტის ლოგიკა მოიტანა ის, რომ ჩვენ საინტერესო გავხდით ევრაზიის კონტინენტის მთავარი მოთამაშეებისთვის და ჩვენ გვაქვს ერთგვარი შეიძლება ითქვას, ესე იგი ირიბი ფარი იმ მოთამაშეებისგან, რომელსაც სურთ ევრაზიის კონტინენტზე თავიანთი დომინაციის და ბუნებრივი გავლენის სფეროების აღდგენა. აქ საუბარია ევრაზიის კონტინენტის მთავარ მოთამაშეებზე, როგორც არის რუსეთი, ირანი, ჩინეთი და რომლებიც ერთმანეთთან არიან სამხედრო სტრატეგიული და ძალიან მრავალი მიმართულებით შეკრული, ასე ვთქვათ, ხელშეკრულებებით და ამ მხრივ ეს ჩვენთვის კარგი არის იმ თვალსაზრისით, ჩვენ აქ რუსეთთან მარტო არ ვართ. ანუ ეს არის დიდი, ასე ვთქვათ, ერთობა ევრაზიის კონტინენტის მთავარი მოთამაშეების, რომელიც ფიქრობენ, ასე ვთქვათ, აი ამ დიდ გეოეკონომიკურ მეგა პროექტებზე. და აი ამ ვითარებიდან გამომდინარე აღმოჩნდა, რომ აი ეს შუადერეფანის აქტუალურობა ამით არის განპირობებული, მაგრამ აქ ასევე დგას ჩრდილოეთ სამხრეთის და სამხრეთ ჩრდილოეთის მიმართულება. ამ კუთხით საინტერესოა, რომ აი ამ საოკეანო ტრასების ხმელეთზე გადმოტანის აუცილებლობის გამო სამხრეთ ჩრდილოეთის მიმართულება ის რომ ირანი გახდეს ჰაბი მრავალი მიმართულებით და შემდეგ ირანიდან მრავალი მიმართულება ეს არის სამხრეთ კავკასია, ეს არის შავი ზღვა, ეს არის ევროპა, კაცმა რომ თქვას ეს ევროპას ძალიანაც აწყობს ამერიკელებმა თუ არ ჩაუშალეს და გამომდინარე კიდევ ჩვენ შავ ზღვაზე გასასვლელი ეს სოფლიო ოკეანეზე გასვლის პერსპექტივაც არის თქვა. ხო აი ჩაბახარი სპორტში აფეთქება
და სხვადასხვა შორის ინდოეთ-პაკისტანის ეს უცბად წამოწყებული კონფლიქტიც მე მგონია რომ სწორედ ჩინური პროექტის საწინააღმდეგოდ არის განხორციელებული ანგლო-საქსონური სამყაროს მხრიდან, რადგანაც დღევანდელ დღეს თამაშობს დიდი გეოსტრატეგიების ლოგიკა და ესეთი მსხვილი კონფლიქტი, რომელსაც აქვს შუა აზიის მიმართულება, რა თქმა უნდა, ეს პოტენციურად მაშიდებს, წარმოუდგენელია, რომ ამ დიდი შინაარსის გარეშე წარმოშობილიყო. ანუ სასიცო თვითონ რუსი ანალიტიკოსები ამბობენ, რომ ჩრდილოეთ სამხრეთის მიმართულება მათთვის შექმნილი ვითარებიდან გამომდინარე და ასევე იმ ვითარებიდან გამომდინარე, რომ არქტიკაც მალე გახდება გეოპოლიტიკური ასე ვთქვათ, დავის და გეოპოლიტიკური შეჯიბრის არეალი, აქედან გამომდინარე, რომ ის ამბობენ, რომ ეს ტრასა მათთვის არის არა მხოლოდ ესე იგი ძალიან დიდი ეკონომიკური, არამედ ეგზისტენციალური მნიშვნელობის და აქ ჩვენ გვახსენდება ეს ისტორიული პარაპეტიები რუსეთის იმპერიის, ასე ვთქვათ, სურვილი ინდოეთის ოკეანეზე გასulis, ხო? ანუ ჩრდილოეთ სამხრეთის მიმართულებითაც არის ძალიან მაღალი ინტერესი, სამხრეთ ჩრდილოეთის მიმართულებითაც არის ძალიან საინტერესო ინტერესი და ამ კონტექსტში ჩემთვის იყო აღმოჩენა და ძალიან დიდი იმედის მომცემი და აღთოვანებას ვერ მალავდი, როდესაც იმედის ეთერში მოვისმინე ძალიან ცნობილი ანალიტიკოსის და დღეს წამყვანი პოლიტოლოგის და ეკონომისტის ჯეფრი საქსის განცხადება, რომ შუა დერეფანთან ერთად თქვენ უნდა იფიქროთ რეგიონალური თანამშრომლობის ფორმაზე და ჩრდილოეთ სამხრეთის მიმართულებაზე. ყურებს არ ვიჯერებს, იმიტომ რომ ეს იყო პირველი შემთხვევა, როდესაც ნახსენები იქნა ჩრდილოეთ სამხრეთის მიმართულება. და ჩვენ უნდა გამოვიდეთ ამ რაღაც კომპლექსიდან, რომ მხოლოდ დასავლეთის გეოსტრატეგიების შესაბამისად ვიმოქმედოთ და მათი გეოსტრატეგიების უპირობო გამტარებლები ვიყოთ. ჩვენ აქედან გამოვდივართ უკვე ძალიან სერიოზული ნაბიჯები გადავდგით ამ მიმართულებით, იმიტომ რომ გეოპოლიტიკური ვექტორის რევიზია გამოხატული მრავალვექტორული პოლიტიკის წარმოებაში ეს დიდი ხანია უკვე დაწყებულია. და თუ ამ ჩრდილოეთ სამხრეთის მიმართულებაში და სამხრეთ ჩრდილოეთის მიმართულებაში გამომდინარე იქიდან, რომ ჩინეთს აწყობს ძალიან და ჩინეთი არის დაინტერესებული ამ ლოჯისტიკური ხაზით, ხო? აქ უკვე აშკარად იკვეთება, ეს უფრო თეორიულ დონეზე იკვეთება, ამის შესახებ უკვე დიდი ხანია ჩვენ საუბრობთ. ამ გეოეკონომიკური გეოეკონომიკური პროექტის ლოგიკა მოიტანა საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის აღდგენის საკითხი. არა უბრალოდ, თქვათ, ვიღაცის კეთილმა სურვილმა, თქვათ, იმიტომ რომ პოლიტიკაში ესენი, თქვათ, სენტიმენტები არ არსებობს, ვიცით, ხო? ანუ ამ დიდმა ჯახმა, დიდმა გეოპოლიტიკურმა გათამაშებამ გააკეთა ის, რომ ჩაიკეტა ყველა მნიშვნელოვანი ტრასა და ერთადერთი მშვიდობის კუნძული დარჩა საქართველო. და ჩვენ რაც უფრო მეტად შევინარჩუნებთ მშვიდობას, ჩვენთვის სტრატეგიული ამოცანა, როდესაც არის მართლა მრავალი მიმართულებით წუხილი, რომ ნეოლიბერალური პარადიგმიდან გამოსვლა ეს ძალიან რთული და მტკივნეული საკითხია და ეტაპობრივად გამოსვას ამას თავისი დროც უნდა. მე ყოველთვის ვურჩევ ჩვენს მეუფეობრებს, თანამოაზრებს და ვისაც ვხვდები, რომ ჩვენ მეტი გზა არ აქვს, ჩვენ უნდა გამოვიჩინოთ სტრატეგიული მოთმინება და ღმერთო მაპატია და რაც უფრო მეტი სტრატეგიული არეალი აფეთქდება და ამის პარალელურად ჩვენ რაც უფრო შევინარჩუნებთ მშვიდობა, ჩვენი პოლიტიკური ფასი აიწევს და მართლა ჩრდილოეთ სამხრეთის ამ იმაში, ვთქვათ, მიმართულებაში ჩანს ზუსტად, იმიტომ რომ მე ძალიან დიდხანს ვფიქრობდი, სამჯერ ბატონმა ბიზინა ივანიშვილმა თავის ფუნდამენტურ გამოსვლაში აცხადა საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის საკითხი. ჩვენმა ახალგაზრდა პრემიერმა ირაკლი კობახიძემ, ანუ მუდმივად მუსირებს ეს საკითხი და ამის ობიექტური საფუძვლები, როდესაც ვფიქრობდი ამაზე, და პირდაპირ დავინახე, მით უმეტეს, როდესაც ესე იგი ჩვენ ვხედავთ, რომ ხდება არა იმდენად როგორ გითხრათ სხვადასხვა ტექტონიკური ფილების აყირავების ამ პროცესს ვხედავთ და მე პირადად მრავალპოლარული სამყაროს სტაბილიზაციის ნიშნები ჯერჯერობით არ ჩანს, ჯერჯერობით არის ერთგვარი მოსინჯვა ამ დიდი აქტორების და ერთმარი რაღაცა შეჯერება. ეს შეიძლება დიდხანს გაიწელოს ეს პროცესი, შეიძლება ძალიან დიდხანს გაიწელოს და ამ პროცესს კონტეს თავისი რაღაცა გაუთვალისწინებელი პროცესებით თამდებით ამოხტომები, მაგრამ თქვენ რაც დასახეთ, რომ ჩვენ არ უნდა გადაუხვიდოთ, რადგან ერთხელ შევდექით ამ სუვერენიტეტის ამაღლების გზაზე, ვთქვათ, ხო?
აი ამ გზას არ უნდა გადავუხოთ, იმიტომ რომ აი ამის თანდევი რეალური საფუძვლები, რეალური პოლიტიკური დივიდენდები ამ დრომ მოიტანა, ჩვენ გვაჩუქა და ჩვენ თაობას მე ერთხელ მithქვას ამის შესახებ, რომ არ გვეპატიება ჩვენ, რომ ჩვენ ეს მართლა ისტორიული შანსი მრავალი მიმართულებით თქვათ, როგორც ასე ვთქვათ, ჩვენი გეოპოლიტიკური სტატუსის ამაღლების და სუვერენიტეტის მაღალი ხარისხის მოპოვების და ტერიტორიული მთლიანობის აღდგენის, აი ამ გზაზე რო შევდგეთ, ეს არავითარ შემთხვევაში ჩვენ არ უნდა დავკარგოთ. ტრანსციმბრიული მაგისტრალი სატრანსპორტო გადავდოთ, მისი პერსპექტივები ბუნდოვანია. იყო მეორე ალტერნატიული გზა, ხო, მუმბაი, იორდანია, ისრაელი გადავდოთ კითხვის ქვეშ არის და შეიძლება ეს საერთოდ დღის წესრიგიდანაც მოიხსნას ამ ვითარებაში. ჩვენ ვართ ფაქტიურად ერთადერთი, ჯერჯერობით ერთადერთი სერიოზ მაღალი პერსპექტივების მქონე დერეფანი და მომავალში საჯვარედინი და როდესაც დადგება იმის დრო, როდესაც საქართველოს მხოლოდ და მხოლოდ განიხილება, ასე ვთქვათ, სამშვიდობა სტაბილურ ვითარებაში, აი ამ უსერიოზულ გლობალურ ეკონომიკურ პროექტებში ერთ-ერთი პატარა, მაგრამ მნიშვნელოვანი რგოლი მაშინ დადგება ჩვენი დრო, მაშინ დადგება საკითხი, რომ რაცა უნდა გვირაბები ვაშენოთ, ხომ, იმიდან გუდაო ურიდან, რა ქვია, კობამდე, ეს ლასის გზა და დარიალის ხეობა მაინც გასაგებია, მაგრამ როკის გვირაბიც არის საქართველოში და აფხაზეთის ტერიტორიაზე გამავალი სარკინიგზო გზაც არის და როდესაც აი ამ მოცემულობას დაუბრუნდება ის სერიოზული მოთამაშეები, რომლებიც აი ამ პროექტში ხომ პირველ ვიოლინოს და დირიჟორის როლს ასრულებენ, ხომ, მაშინ დადგება დრო იმისა, რომ საქართველოს წაუყენებს თავის სახელმწიფოებრივ პირობებს, რომელიც უნდა აწყობდეს მათ შორის სამაჩაბლოს მოსახლეობასაც და აფხაზეთის მოსახლეობასაც. მე ხშირად მომყავს ესეთი ანეკდოტური შედარება ჩინეთთან მიმართებით, როდესაც 1953 წელს პირველი სერიოზული მოსახლეობის აღწერა ჩატარდა ჩინეთში, ხომ, სხვადასხვა სეპარატისტული მოსაზრებებიდან გამომდინარე, ერთ-ერთი რეგიონი, ტიბეტის რეგიონი გამორჩათ და ის არ შევიდა მისი მონაცემები აი საერთო სურათში. ეს იყო ზუსტად ის 4 მილიონი მოსახლეობის მქონე რეგიონი, ხო? აი შეიძლება ახლა ჩინეთი ზუსტად მასე გვიყურებდეს ჩვენ, ხო? მისთვის ახლა 3 მილიონი 700.000 მოსახლეობის მქონე სახელმწიფო ქვეყანა შეიძლება 2-3 გადაბმული სოფლის ხელა იყოს ჩინეთის რომელიღაცა რეგიონში. მით უმეტეს ახლა არ ვაკნინებ აცოსებს, ახლა აფხაზებს, მაგრამ მით უმეტეს ახლა ჩინეთს ვიღაცამ მოუთხრა, რომ აქ 20.000 ოსის რაღაცა სახელმწიფოებრივი ინტერესებია გასათვალისწინებელი და იქ 50.000 აფხაზის, ნუ სასაცილოდ არ ეყოს ჩინეთს, რომელიც აი ამ მრავალპოლუსიან სამყაროს, არ ვიცი მე, პაზლებივით აწყობს, ხომ? აი ამ ძალიან რთულ გეოპოლიტიკურ ვითარებაში და მე მგონი მოიძებნება ის ფორმულა საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის აღდგენის ყველა მასში შემავალი, ყველა ხალხის, ყველა ერის ინტერესების მაქსიმალური გათვალისწინებით და უბრალოდ წარმოიდგინეთ რა როკის გვირაბის გამოყენება როგორ გააცოცხლებს სამაჩაბლოს, ხო, საიდანაც ხალხი გარბის ძირითადად ჩრდილოეთ ოსეთის მიმართულებით, როგორ გააცოცხლებს აფხაზეთს, სადაც 30 წლის განმავლობაში არ განხორციელებულა არც ერთი სერიოზული ეკონომიკური ინფრასტრუქტურული რაღაც პროექტი და არ ჩადებულა არც ერთი ინვესტიცია იმ რეგიონის ეკონომიკის, რა ვთქვათ, გაჯანსაღებაში, ხომ? ეს ყველას ინტერესებში შევა. უბრალოდ ამის დრო და ამაზე მსჯელობა აი აქ დღეს ცოტა ნაადრევია. ამიტომაც ვამბობ ყოველთვის, აი სულსწრაფობა გადავდოთ, მოუთმენლობა გადავდოთ, დადგება ის დრო, აუცილებლად დადგება, ყველაფერს სჭირდება ეტაპობრივი განვითარება. უკრაინაში ომი უნდა დამთავრდეს, ზავი უნდა გაფორმდეს, პოსტ-ომის ვითარება, აი ეს დენთისუნი უნდა გაიფანტოს, უნდა დასხდნენ იალტა 3 თუ იალტა 4, რაც გინდა დააქვით ბუდაპეშტი 1, იქ უნდა გადაწყდეს ახალი მრავალპოლუსიანი სამყაროს ურთიერთ აი ამ წევრებს შორის ურთიერთ თანაცხოვრობის, საპარტნიორო ურთიერთობების, ურთიერთპატივისცემაზე დაფუძნებულ რაღაც ურთიერთობებზე და ყველაფერი იქნება ისე, როგორც ეს შეესაბამება და შეეფერება საქართველოს და ყოველთვის ვამბობ, აქედანაც მინდა ვთქვა ჩვენს ოს და ჩვენს აფხაზ ძმებს.
ჩვენ გვქონდა გუშინ წინ ღვთისმშობლის წილხდომილობის დღესასწაული. ღვთისმშობლის წილხდომილობაში შედის გუდაუთაც, შედის ცხინვალიც და შედის ტაო-კლარჯეთიც სხვათა შორის. ამიტომ აი ამის შეიძლება სახელმწიფოებრიობანა ითამაშო გარკვეული პერიოდი, მაგრამ ხა ღვთისმშობლის ზეციური წილხდომილობა გააყო შენ ჭკუაზე, ეს არ არის აღმოსვლია აზრად, მე ესე მგონია და ყველაფერი იქნება ძალიან კარგად. ამას სჭირდება ოდნავი მოთმინება და პატარა დრო. თავარია ჩვენ აი ამ მოთმინების პერიოდში არ დავუშვათ არც ერთი ის შეცდომა და არ დავაბიჯოთ იმ ფოცხს, რომელზეც არაერთხელ დავაბიჯეთ უკვე 35 წლის განმავლობაში და მე მგონი ჭკუაც ვისწავლეთ და გამოცდილებაც მოვიპოვეთ. ამიტომ ხელისუფლება ატარებს ამ ეტაპზე ნორმალურ პრაგმატულ პოლიტიკას, იმიტომ ყოველდღიურად პროვოკაციას გვიწყობენ. ეს იქნება დღევანდელი განცხადება ევროკავშირის ელჩის ხევჩინსკის თუ აი ამ ეგრეთ წოდებული ანტიქართული მეგობრობის აქტის, თქვათ, ესე ეიფორიაში რომ არიან ჩვენი უსამშობლო მავნებლები, ხო? ეს არის პროვოკაცია. ეს არის პროვოკაცია, რომ გამოიყვანონ წყობრიდან ხელისუფლება დააშვებინონ სერიოზული შეცდომა, ამ შეცდომაზე იაგებით მართლა რაღაც სერიოზული სანქციები, ან სერიოზული კონტრპროდუქტიული ანტიქართული ნაბიჯები შემოგთავაზონ, რომლის აგებაზე იქნება კიდევ ერთი მცდელობა, ხომ? მაიდანიზაციის თუ რევოლუციები და მაიდანები დაიწყოს ყველამ. მსოფლიო დგას ძალიან სერიოზული მშვიდობის დამყარების მოლოდინში. ამიტომ ყველა, ვინც ამ მოლოდინს საქართველოში ხელს უშლის, უნდა მოხდეს მათი ნეიტრალიზაცია პოლიტიკური სამართლებრივი გზებით. გეთანხმებით ბატონ დავით, რომ დღეს მშვიდობის სანაშენარჩუნება ჩვენთვის ეს არის სტრატეგიული ამოცანა და მე ვფიქრობ, რომ საქართველოს ხელისუფლება სწორად რეაგირებს და სწორ ნაბიჯებს დგამს, როდესაც ის ფაქტურად შეიძლება ითქვას უკვე აღარც იმჩნევს გამოხტომებს ევრობიუროკრატებიდან და ევროცენტრისტებიდან. მით უმეტეს იმის გათვალისწინებით, რომ სამწუხაროდ ევროპა დღევანდელ დღეს არ წარმოადგენს გეოპოლიტიკურ აქტორს, გეოპოლიტიკური სუბიექტივის მიმართ საერთოდ არ გააჩნიათ. ჩვენ ვხედავთ, რომ ეს გლობალისტებმა დაეთქვათ აი ამ კლაუს შვაბის ფილოსოფიის მიმდევარმა, ასე თქვათ, ფინანსურმა და პოლიტიკურმა ელიტამ ევროპა უკიდურეს, ასე თქვათ, ცივილიზაციური და ეკონომიკური, პოლიტიკური, სოციალური კრიზისში ჩააგდო და აქედან გამომდინარე ჩვენ მართლაც მოთმინება გვმართებს და არ უნდა მივაქციოთ ყურადღება, ვთქვათ, იმ ძალას, რომელსაც რეალურად არ შეუძლია, ვთქვათ, ჩვენთვის ზიანის მოყოლება ეს არის. და ძალიან საინტერესოა, რომ ესე იგი ამის გაცნობიერების კვალდაკვალ ჩვენი ხელისუფლების მხრიდანაც, ესე იგი, ასე ვთქვათ, ტონალობა უფრო შესაბამისი ტონალობა არის. ასევე მინდა აი ბატონი ირაკლი კობახიძის მიმართვას გამოვეხმაურო, თავისთავად ძალიან საინტერესოა ესეთი ეპისტოლარული ჟანრი და ძალიან ესეთი კორექტულად დასმული აქცენტები, იქ ერთგვარი ისეთიც იმედგაცრუება და წყენა იმის გამო, რომ მათ სათანადოდ არ დააფასეს ჩვენი ღვაწლი რა ჩვენ მისიებში და ასევე იქ ძალიან ისეთი დელიკატურად აქცენტირებული, რომ რეალურად ჩვენი ქვეყნის პოტენციალი და გამომდინარე ბევრად მეტი გავიღეთ ვიდრე მათ ამ სტრატეგიული პარტნიორობის ფარგლებში და რა არის ისიც საინტერესო, რომ ეს იგი ტონალობა, აი ეს ტონალობა და აი ეს შეგრძნება, ღირსების შეგრძნება, აი ვთქვათ და აი ამ ტონალობის სიმაღლიდან ნათქვამი სიტყვა, ეს უკვე ცხადყოფს, რომ ჩვენ ვართ სუვერენიტეტის ამაღლების გზაზე სერიოზული ნაბიჯები გადავდით, იმიტომ რომ არა ეს, ანუ რეალური საფუძვლები, აი ასეთ ტონალობას და ასეთ რიტორიკას ზურგს უმაგრებს რეალური წანამძღვრები და რეალური საფუძვლები. და მე მახსენდება ცნობილი სიტყვები გიორგი მთაწმინდელის, რომ თუ გინდა რომ ეს გაამარჯვებინო ღირსება დაუბრუნე მას, აი ქართველი ხალხის ეს უაღრესად მნიშვნელოვანია ჩვენად ღირსების დაბრუნების გზაზე და ვფიქრობ, რომ გავაგრძელებ თქვენსას, რომ ასე ჩანს ამ გადმოსახედიდან, რომ გეოპოლიტიკური
ასე ვთქვათ, სტრუქტურა იმგვარად ეწყობა, რომ მართლაც შესაძლებელია, რომ სამხრეთ კავკასია იყოს ერთგვარი მშვიდობის კუნძული ღმერთმაქნას და ასე ვთქვათ, ჩვენ ამ გზაზე მართლა რეალური შედეგი დავდოთ და მე ასევე მინდა ვთქვა, რომ სიღრმისეული ქართველი ერი აღჭურვილია ძალიან დიდი მოთმინებით, სტრატეგიული ხედვით და მოვლენების ახმის თლიანობითი სურათის დანახვის საოცარი უნარით და რომ არა ეს ვთქვათ, ეს როგორ გითხრათ, ეს განწყობები და ეს სოფლიო გეოპოლიტიკის შინაარსის ზუსტი აღქმა და გააზრება ქართულ ოცნებას და ბიზნესმენშვილის ძალიან გაუჭირდებოდა ამ ხელა დარტყმის მიღებაც და გამკლავებაც. ეს მოხდა თანხვედრა ერის ცნობიერების და ხელისუფლების ქმედების და ამიტომაც გამოუცხადა ნდობა უკვე მე რამდენიჯერ ქართველმა ერმა, თუმცა ამ გზაზე, სადაც არის ეს მოუთმენლობის ნოტები, ეს არის, რომ გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენ ამ ნეოლიბერალურ სისტემაში მყოფობამ ძალზე დააზიანა ჩვენი ფიზიკური და სულიერი სხეული, ძალზე ადგილი ჰქონდა პირდაპირ იდეოლოგიურ დივერსიას ამის შესახებ წინა გადაცემაში ბატონ დავითთან ვისაუბრეთ. აქედან გამომდინარე უპრიანია, რომ უფრო სწრაფი ტემპით წავიდეს ის პროცესი, რასაც ქვია ნეოლიბერალური პარადიგმიდან გამოსვლა. ეს ურთულესი პროცესია, რა თქმა უნდა, და ძალიან რთული პროცესი. ეს ნიშნავს მსოფლიო ბანკთან და სავალუტო ფონდთან მათ შორის უკვე ახალი სტატუსით ჩვენი პირობების წაღენებას, რომ საბანკო კაბალიდან ამოვიდეთ და რა თქმა უნდა სისტემურ ცვლილებებს განათლების სისტემასა და კულტურის პოლიტიკაშიც, რომელიც ჩემი აზრით უნდა იყოს ეროვნული უსაფრთხოების კონცეფციის ნაწილი. სხვა მხრივ მე ვფიქრობ, რომ რაც არ უნდა გართულდეს ვითარება, სასოწარკვეთილებაში არავითარ შემთხვევაში არ უნდა ჩავარდეთ და ჩვენ მართლა ძალიან დიდი ფარველი ყავს და ეს რაც თავარია, ჩვენ ძალიან დიდი დარტყმა მივიღეთ და ჩვენ ვიგრძენით, რომ ჩვენ ისევ ღირსეული ერი ვართ. ეს არის ყველაზე მთავარი. და დანარჩენი პრობლემები რაც იქნება და გამოწვევები მეგონი ეს გადალახვედი იქნება. აუცილებლად. მადლობთ. მადლობა თქვენ. საინტერესო საუბრისთვის. ბატონო.